ჩემს დროსაც ხელს აუხვევდნენ ხოლმე ბავშვებს, ჩემ თანაკლასელს აუხვიეს ხელი, რომ ის ხელი არ ეხმარა. ხო? ეს არ უნდა გავაკეთო ჩემ ოჯახში. ეს ბუნებამ ეგრე ქნა. ეს მისი კანონია. თუ ჩვენ ამის ძალას, ამას ძალას ჩამოვართვებთ და არ გვინდა გადავიტანოთ, მართლმადიდებლად ეს ძალა მთლიანად აღფერწამლდება და ეს ხელი სუსტი გახდება. გამიგეთ? მარცვლად წერს, ყველაფრით შევუწყებთ ხელი მარცვლად წეროს. მაგრამ მეცაც გეტყვით. ხანდახან უთხარით ბავშვებს, რომ აბა მარჯვენა და მარცხენა ხელი ერთნაირად ამოწერა. იმითიც ცადე დახატო, ამითიც დახატე. ხო? ფანქარი ხან ერთში, ხან ორში. ვეცადოთ განვავითაროთ ორივე. ორივე განვავითაროთ, ხო? ეს იქამდე უნდა მივიდეს, რომ რაღაცა დროს ჩვენ ხო უნდა შევიცვალოთ ჩემ. აი ამ ხელმა რაღაცა უნდა აგზავნო, მე ხელმა კიდე რაღაცა უნდა აკეთოს. აი ერთდროულად რაღაცას ვაკეთებ ორი ხელით. ეს ჩვენი განვითარების მომავალია და ბავშვები ამას გვიჩვენებენ. არა უკრძალო მარცხენა ხელი, წააქეზე კიდეც, უი მარცხენა ცაცია ხარ, უი რა კარგია. და ხანდახან არაცაციებს ცაციობა ასწავლე. ხო, ცაციებს მარჯვენაც ასწავლე, რომ ორივე ხელი ერთნაირად ძლიერი გახდეს. ეს ხელი მართლა სუსტია, ხო, ჩვენთვის. არ და გინდა ხანდახან ამითი გააკეთო და ვერ აკეთებ.